მოგესალმება, რომ გავუკეთოთ კვირის მთავარ პოლიტიკურ ამბავს. ოპოზიცია კმაყოფილია შარლ მიშელის წარმომადგენლის ქვეყნისგან წასვლის შემდეგ ისინი დაუბრუნდნენ თავიანთ პოზიციას. სააკაშვილის კლასტერი შვედი მედიატორის თბილისიდან გამგზავრებისთანავე, როგორც უკვე აღნიშნე, ქუჩაში გავიდნენ, საიდანაც სრულ პროცესების არევა და ხელისუფლების იძულება დათანხმდეს ვადამდელ არჩევნებს. მიუხედავად იმისა, რომ 2020 წლის არჩევნების ლეგიტიმურობა ეჭქვეშ არავის დაუყენებია ოპოზიციის გარდა და აქვს საერთაშორისო აღიარება, მათ შორის არის ეუთო ოდირის ბოლო დასკვნა. ევროპის საბჭოს პრეზიდენტის განსაკუთრებული ძალისხმევის ფონზე კი ოპოზიციამ მიზან მიმართულად ყველაფერი გააკეთა, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის პირველი ოფიციალური ვიზიტი ბრიუსელში წარმოიჩინა როგორც წარუმატებელი. ნიადაგის მომზადება ფარული ჩანაწერების გამოქვეყნებით დაიწყეს. გახსოვთ ბერას და ღარიბაშვილის სატელეფონო ფაბრიკაციები TV პირველის ეთერში და ამ გზით გადაწყვიტეს ქვეყნის მეთაურის დისკრედიტაცია. პრემიერის ვიზიტი ევროპის პოლიტიკურ დედაქალაქში აღმოჩნდა წარმატებული. შეხვედრები უმაღლესი რანგის პირებთან საქართველოსთვის უმნიშვნელოვანესი დიალოგით და მხარდამჭერი განცხადებებით დასრულდა. მარია მოშკნელის რეპორტაჟი ვნახოთ. ირაკლი ღარიბაშვილი ხელს აქ იმ დოკუმენტზე აწერს, რომლითაც საქართველომ ევროპული ოჯახის წევრობისკენ სვლა ოფიციალურად გააფორმა. ეს იყო ისტორიული დღე, მოგზაურობის დასაწყისი, რომელიც ევროკავშირმა და პარტნიორმა ქვეყანამ საქართველომ ერთად დაიწყეს. ასოცირების შესახებ შეთანხმებით ქვეყანაში რეფორმების ხანგრძლივი პროცესი დაიწყო, რომელიც საქართველოს ევროპულ სტანდარტებზე გადასვლას გულისხმობს. 2014 წლის 27 ივნისს, როდესაც პრემიერ ღარიბაშვილს ჰკითხეს, როდის გააკეთებდა საქართველო ევროკავშირის წევრობაზე განაცხადს, მთავრობის მეთაურმა მაშინ თქვა, რომ ვადები იმ პროგრესზე იყო დამოკიდებული, რომელიც საქართველოს ექნებოდა. 2021 წლის 16 მარტი საქართველო ევროკავშირის ასოცირების საბჭოს რიგით მე-6 სხდომა. ქართულმა დელეგაციამ პრემიერ ღარიბაშვილის ხელმძღვანელობით პარტნიორებს საქართველოს მიერ ასოცირების შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულების ერთწლიანი ანგარიში წარუდგინა. ირაკლი ღარიბაშვილმა ევროპის პოლიტიკური დედაქალაქიდან დაადასტურა, რომ საქართველო განაცხადს ევროკავშირის წევრობაზე 2024 წელს გააკეთებს. ჩვენ მომავალს ევროკავშირთან ვხედავთ. გვაქვს ნაკისრი ვალდებულება, რომ ეს რთული და მნიშვნელოვანი გზა გავიაროთ. ვაფასებთ ევროკავშირის ჩართულობას დემოკრატიის და წინსვლის საკითხებში. ჩვენი ამბიცია არის, რომ 2024 წლისთვის გავაკეთოთ ევროკავშირში სრულუფლებიანი წევრობის განაცხადი. ძალიან მნიშვნელოვანი და დროული შეხვედრა გქონდა. დეტალურად განვიხილეთ ასოცირების ხელშეკრულების სრული პოტენციალის ათვისების საკითხი. თუ როგორ უზრუნველყოთ დამატებითი ხელშესახების სარგებელი საქართველოს მოქალაქეებისთვის. ვისაუბრეთ ჩვენს წინაშე არსებულ გამოწვევებზე. ესენია აღდგენა, მედეგობა და რეფორმა. არსებითი მნიშვნელობისაა, რომ საქართველომ განაგრძოს რეფორმების განხორციელება და ევროკავშირის რეგულაციებისა და სტანდარტებთან დაახლოება. ასოცირების საბჭომ საქართველოს პროგრესი კიდევ ერთხელ აღიარა და შემაჯამებელ დოკუმენტშიც აღნიშნა, რომ ევროკავშირი საქართველოსთვის ყველაზე მნიშვნელოვან სავაჭრო პარტნიორად რჩება. ამავე დოკუმენტში ჩაიწერა, რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები კონკურენტული იყო და რომ მთლიანობაში დაცული იყო ფუნდამენტური თავისუფლებები. ევროკავშირმა კიდევ ერთხელ დაადასტურა მტკიცე მხარდაჭერა საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობისადმი მის საერთაშორისოდ აღიარებულ საზღვრებში. ევროკავშირმა კიდევ ერთხელ დაადასტურა მტკიცე მზაობა საქართველოში კონფლიქტის მშვიდობიანი გზით მოგვარების მიმართ მის ხელთ არსებული ყველა ინსტრუმენტის გამოყენებით, მათ შორის არაღიარებისა და ჩართულობის პოლიტიკის ჩათვლით. ასოცირების საბჭო მიესალმა საქართველოს პროგრესს ევროპულ გზაზე, მათ შორის COVID-19 გამოწვევის ფონზე და აღიარა საქართველოს მთავრობის ძალისხმევა, როგორც ვირუსის შეკავების, ისე მიზნობრივი სოციალური დახმარების უზრუნველყოფის კუთხით. ასოცირების საბჭომ აღნიშნა, რომ 2020 წლის 31 ოქტომბრისა და 21 ნოემბრის არჩევნები კონკურენტული იყო და რომ მთლიანობაში დაცული იყო ფუნდამენტური თავისუფლებები. ორივე მხარე მიესალმა საქართველოს მიერ ასოცირების შეთანხმების, მათ შორის ღრმა და ყოვლის მომცველი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების განხორციელებაში მიღწეულ პროგრესს. ევროკავშირი რჩება საქართველოს ყველაზე მნიშვნელოვან სავაჭრო პარტნიორად.
ევროკავშირის ასოცირების საბჭოს ხდომაზე ეკონომიკური ნაწილი იყო ძალიან მნიშვნელოვანი. განსაკუთრებული მნიშვნელობა დაეთმო შავ ზღვაზე კავშირ ურთიერთობების ეგრეთ წოდებული connectivity-ის თემას. აღვიქვეს ჩვენ მხარდაჭერა იმაში, რომ უფრო რეგულარული რეისები ხორციელდებოდეს და უფრო მეტი, ასე ვთქვათ, იყოს მიმოსვლა პორტებს შორის, რაც ნამდვილად გააძლიერებს ჩვენს ეკონომიკურ და სავაჭრო ურთიერთობებს. ჩვენ გვაქვს ყველა მიმართულებით უმაღლესი შეფასებები და ეს კიდევ ერთხელ მიანიშნებს თანამშრომლობის იმ დონეს, სტრატეგიული პარტნიორობის იმ დონეს, რომელიც საქართველოს აქვს ევროკავშირთან. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელიც იქნა ასახული ერთობლივ დეკლარაციაში, გახლავთ ის, რომ ხაზი გაესვა საქართველოს სტრატეგიულ როლს, როგორც დამაკავშირებელს ევროკავშირსა და რეგიონს შორის. პრემიერ-მინისტრის პირველი ოფიციალური ვიზიტი, რომელიც ევროსტრუქტურებში შედგა, იყო დატვირთული მაღალი დონის შეხვედრებით და ნაყოფიერი ქვეყნისთვის. ბრიუსელში ვიზიტის პირველი დღე ევროპული საბჭოს პრეზიდენტთან შეხვედრით დაიწყო. შარლ მიშელთან, რომლის წარმომადგენელიც იმ დროს საქართველოში დაპირისპირებული მხარეების კონსენსუსამდე მიყვანეს, ჯერ კიდევ ცდილობდა. მიშელთან შეხვედრა ვიზიტის ფარგლებში რამდენჯერმე შედგა. მთელი ცივილიზებული ევროპის და ამ შემთხვევაში იგივე ბატონი შარლ მიშელის საბოლოო, ასე ვთქვათ, სურვილი და ამოცანა არის, რომ ჩვენ ხელისუფლებამ ოპოზიციასთან ერთად გავაგრძელოთ მუშაობა პარლამენტში. აი ეს არის ჩვენი საბოლოო ამოცანა. საქართველოს პროგრესი დემოკრატიზაციის რეფორმების განხორციელებაში ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტმა, საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში უმაღლესმა ევროკომისარმა ჟოზეფ ბორელმაც აღნიშნა. ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტმა საქართველოში ჩატარებულ არჩევნებსა და შექმნილ პოლიტიკურ კრიზისზეც ისაუბრა. მაღალი ტრიბუნიდან საქართველოს პოლიტიკური აქტორების გასაგონად ისიც თქვა, რომ პარლამენტის გვერდის ავლა დემოკრატიული პლურალიზმის მაჩვენებელი არ არის. პარლამენტის ბოიკოტირებით ვერ ვიპოვით გამოსავალს. ყველა პოლიტიკურმა პარტიამ საქართველოში უნდა შეხედოს ამჟამინდელი სიტუაციის შედეგებს. ყველას მოუწოდებთ, რომ პირველ ადგილზე დააყენონ ქართველი ხალხის ინტერესები და გამონახონ კომპრომისები. ბრიუსელში პრემიერ-მინისტრის ოფიციალური ვიზიტი ევროპარლამენტის პრეზიდენტთან და ევროპარლამენტარებთან შეხვედრებით გაგრძელდა. ევროპულ საბჭოსა და ევროკომისიაში გამართული შეხვედრების მსგავსად, მთავარი განსახილველი საკითხი აქაც ევროპასთან დაახლოების გზაზე საქართველოს მიღწეული პროგრესი იყო. საქართველოსა და ევროპას შორის თანამშრომლობის გაღრმავების გზები და საქართველოში შექმნილი პოლიტიკური კრიზისი. ევროპა ამბობს, რომ 2020 წლის ოქტომბრის არჩევნები ხარვეზების მიუხედავად იყო თავისუფალი და სამართლიანი. ძალიან მწუხვა, რომ ევროპარლამენტმა ვერ შეძლო მონიტორინგის მისიის განხორციელება. მაგრამ მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ოდირის ეუთოს დასკვნით და ჩვენ მათ ვენდობით იყო ხარვეზები, მაგრამ საპარლამენტო არჩევნები იყო სამართლიანი და დემოკრატიული. წერტილი ქართულმა ხალხმა მანდატი მისცა პოლიტიკოსებს. შესულიყვნენ პარლამენტში და დაეწყოთ მუშაობა. სამწუხაროდ ოპოზიციიდან ყველა არ შესულა, მათ არ შეესრულეს ის, რაც ქართულ ხალხს მათგან სურდა. ჩვენ გვქონდა ძალიან გულწრფელი და ღია საუბარი ასოცირების ხელშეკრულების იმპლემენტაციაზე. ეს ჩემთვის როგორც მომხსენებლისთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ჩვენ ვისაუბრეთ გუშინ გამართული შეხვედრების შედეგებზე. ჩვენ განვიხილეთ საქართველოში არსებული პოლიტიკური ვითარება და ამ პოლიტიკური ჩიხიდან გამოსავლის გზა. საქართველოში შედგა საპარლამენტო არჩევნები, რაზეც საერთაშორისო დაამკვირვებლებმა თქვეს, რომ საერთო ჯამში არჩევნები იყო ღია და თავისუფალი. საიმედო და ფასეული პარტნიორი, ასეთია საქართველო ნატოსთვის. ჩრდილოატლანტიკური ალიანსის გენერალურმა მდივანმა ირაკლი ღარიბაშვილთან რუსეთის აგრესიული ქმედებები, რეგიონში შექმნილი პოლიტიკური სიტუაცია და შავი ზღვის უსაფრთხოება განიხილა. ქართველმა სამხედროებმა ნატოს გენერალური მდივნისგან სამშვიდობო მისიებში წარმატებული მონაწილეობისთვის მადლობა კიდევ ერთხელ დაიმსახურეს. ნატო საქართველოს კომისიის ხდომაზე ითქვა, რომ საქართველო ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე წინ მიიწევს. საქართველო ნატოს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პარტნიორია. ჩვენ გვაქვს მჭიდრო პოლიტიკური და ძლიერი პრაქტიკული პარტნიორობა. ჩვენ უაღრესად მადლიერები ვართ საქართველოს მიერ ავღანეთში შეტანილი წვლილისთვის. ნატო საქართველოს არსებითი პაკეტი, რომელიც გასულ წელს განვაახლეთ, წარმოადგენს ალიანსის მხარდაჭერის ქვაკუთხედს. საქართველოს ძალისხმევისადმი რეფორმის განხორციელების მხრივ. იგი ეხმარება საქართველოს ეფექტურად ფუნქციონიროს მოკავშირე ძალებთან ერთად და მოემზადოს ნატოს წევრობისთვის. ნატოში
გაწევრიანება საქართველოს საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების კუთხით მთავარი პრიორიტეტია. თან იმდენად მნიშვნელოვანი, რომ ის ჩვენს კონსტიტუციაშიც არის გათვალისწინებული. ნატოსკენ ჩვენი სწრაფვა ეფუძნება ქართული ხალხის აბსოლუტური უმრავლესობის სურვილს. ეს ფართო კონსენსუსის საკითხია, მსხვილ პოლიტიკურ პარტიებს შორისაც. საქართველოს აქვს ყველა პრაქტიკული ინსტრუმენტი წევრობისთვის მოსამზადებლად. ჩვენ ვართ ალიანსის ერთ-ერთი ყველაზე ახლო, საიმედო და ურთიერთთავსებადი პარტნიორი. გულწრფელად ვიმედოვნებთ, რომ ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილება სრულად შესრულდება, რაც კონკრეტულ და ხელშესახებ ნაბიჯებს გამოიწვევს, რომელიც ევროატლანტიკურ ოჯახში საქართველოს სრულუფლებიან წევრად მოწვევას ისახავს მიზნად. ასპირანტი საქართველო ნატოს ყველაზე მნიშვნელოვანი პარტნიორია. საქართველო დაწინაურდა ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე. ევროპა საქართველოს პროგრესს აღიარებს. ევროპა კმაყოფილია ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების იმპლემენტაციით. ასეთი შედეგით და ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისის განმუხტვის მოლოდინით დასრულდა პრემიერ-მინისტრის რანგში ირაკლი ღარიბაშვილის პირველი ოფიციალური ვიზიტი ევროპის პოლიტიკურ დედაქალაქში.